ქალბატონო პრეზიდენტო, მე მესმის, რომ თქვენ, ისევე როგორც საქართველოს მთავრობა, უპრეცედენტო პოლიტიკური წნეხის ქვეშ ხართ მოქცეული. ამერიკელი და ევროპელი პოლიტიკოსები დაჟინებით ითხოვენ გიორგი რურულოს განთავისუფლებას, ვინაიდან მათ არა აქვთ ინფორმაცია მის კრიმინალურ წარსულის შესახებ. ისინი თვლიან, რომ გიორგი რურუა, რომელიც ოპოზიციური მედიის დამფუძნებელი, არ უნდა იყოს გასამართლებული იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლით. და მე ვეთანხმები მათ. გიორგი რურუა ნამდვილად არ უნდა იყოს გასამართლებული იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვა ტარების მუხლით. გიორგი რურუა უნდა იყოს გასამართლებული საშინელი ცინიზმით და სისასტიკით ჩადენილი წინასწარ განზრახული მკვლელობების გამო. მე თამარ თორაძე პირდაპირ ვაცხადებ, რომ 92 წლის 3 მარტს გიორგი რურუამ ჩემს თვალწინ ჩაცხრილა ჩემი ორი ძმა და საკონტროლო ტყვიაც დაახალა მათ. მე მაშინ 13 წლის პატარა გოგო ვიყავი. ეს ხდებოდა ჩემი პატარა დაძმის, სულ პატარა ბავშვების თვალწინ. ჩვენ აკრძალული გვქონდა გლოვა, გაფრთხილებულები ვიყავით ამ მკვლელობაზე, თუ ვისაუბრებდით, ჩვენც იგივე ბედი გვეწეოდა. შეგახსენებთ, რომ 2000 წელს გამოძიება აღიძრა რურუების წინააღმდეგ და ჩემგან ითხოვდნენ ჩვენების მიცემას. მაშინ რურუებს გავლენა და ძალაუფლება ჯერ კიდევ დიდი ჰქონდათ. მაგ პერიოდში ჩემ სიცოცხლეს ისევე საფრთხე დაემუქრა და მომიწია საქართველოს და საერთო წასვლა დატოვება. ჩემზე მუდმივად ხორციელდებოდა ზეწოლა, განსაკუთრებით მას მერე, რაც ჩემს წიგნში ვერელი თორაძეები დეტალურად აღწერე ჩემი ოჯახის წინააღმდეგ განხორციელებული გენოციდი. ამჟამად პროკურატურაში შეტანილი მაქვს განცხადება გამოძიების დაწყების მოთხოვნით. კიდევ ერთხელ ვაცხადებ საჯაროდ, ვარ ამ საზარელი მკვლელობის უშუალო მოწმე და მაქვს მტკიცებულებები. მოგმართავთ თხოვნით საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს მთავრობას და მთავარ პროკურატურას. გამოიძიოთ ეს საქმე. მხოლოდ ამ გამოძიების დასრულების შემდეგ შევძლებ მე საკუთარი ოჯახის ღირსების დაბრუნებას. და ამავე დროს მომეცემა საშუალება ამერიკელ და ევროპელ პოლიტიკოსებს მივაწვდინო ხმა, რომ გიორგი რურუა არის ცივსისხლიანი მკვლელი, ერთი ჩვეულებრივი კრიმინალი და არანაირი პოლიტიკური პატიმარი. დიდი მადლობა.